წითელი მოდის. მდინარის გათბული წყალია, ნახე რა მსხვერპლ მონახებია. პირველი კიდე რომ ეს არ გავაკეთოთ, აღმაფინოთ. და თუ შეიძლება უფრო ცოტა მაღალზე რო ავწიო. არ მოწყვიტო. არ ვწყვიტავ, რას ვწყვიტავ? მე რას პურსაც ვაცხობდი, ძროხასაც ვწოლიდი და ქაცელსაც ვწდები საწოლს. აი ღვინის ეგ არის ქვევრი. ერთი წამი ჩვენთან დასავლეთში ქვია ჭური. ჭური. ეს არის ქვევრი და მოხატე რა მაგა ქვარი. აი ნახე მურაბები, პავიდლოები. კი, ჩვენ აქ უნდა დავლუქოთ რაღაცით. რომ ბავშვები არ ჩამივარდნენ ან რაღაცა აუცილებლად. ეს არის ვერცხლების სახლი, შეხედეთ. ეს მაიას გაკეთებული კამპოტები არა? ნახე მურაბები გაქვს. კი, გაგა. არა. რა კი რა აქ რო ჩამოვიდეთ ერთი დღე არ მოკვდებთ მშიერი, ეგ კიდე. ყურძენი რო გავუშვეთ და აქ იყო ბევრი ბაზები ბებიას ქონდა ხოლმე და რო გავაკეთოთ აქ.